ეს არის დღე, როდესაც ყველა ქვეყანაში იკრიბება ხალხი ფაოს და მისი პარტნიორების თაოსნობით. რათა კიდევ ერთხელ აღიმაღოს ხმა მსოფლიოში შიმშილის, სიღარიბის და სხვა პრობლემების დაძლევის წინააღმდეგ. მსოფლიოს ურსათის დღე აღინიშნება დღეს. ამ დღეს წლევანდელი წელი ეძღვნება ფერმერთა ჯგუფების და კოოპერატივების განვითარებას. ამ მხრივ საქართველოშიც არის ძალიან კარგი მაგალითები, რაც შეგვიძლია სოფლიოს მეურნეობის სამინისტროს მაგალითზე ვთქვათ, ვაჩვენოთ ამ ფერმერთა ჯგუფების განვითარების კურსით და ძალიან საინტერესო დღეა. 16 ოქტომბერი არის გაერო სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის დაარსების დღე. 1945 წლის 16 ოქტომბერს შეიქმნა გაეროს ეს ორგანიზაცია და ამ დღესთან დაკავშირებით ყოველ წელიწადს მთელი სოფლიოს მასშტაბით აღინიშნება მსოფლიოს ურსათის დღე. ეს არის დღე, როდესაც ჩვენს პარტნიორებთან და ყველა საერთაშორისო ორგანიზაციასთან, არასამთავრობო ორგანიზაციასთან თუ კერძო სექტორთან ერთად აღნიშნავთ დღეს, რომელიც მიძღვნილია სოფლის მეურნეობის განვითარების, სასოსათო უსაფრთხოების გაძლიერების და სიღარიბის დაძლევის მიხედვით.